ჩაგუნადა ჩაგუნია ჩაგუნადა სივარაიდა ჩაგუნადა ჩაგუნია ჩაგუნადა ჩაგუმურსამუსერი სასინჯოთ მერჩქინელ. აქ მაგარი ძირითადად უხერხულია ზურგი არ მიაქციო მაყურებელს. ზურგი არ მივაქციოთ მაყურებელს. ჩართულია ხო? ჩართულია. მივესალმო? კამერა გართულია. გართულია. ისთვისაა? კამერა სადღაც ცალია, ამბებშია გართული. სულ სხვაგანაა წასული. სულ სხვაგანაა წასული. ორად ორი მეგობრები, ორი იუთუბლები ვართ. და ამაზე გეერთო კამერამ რა. ფოთელები. ფოთელები. იუთუბელი. ორად ორი მეგობრები, ფოთელები, იუთუბლები ვართ. არაა პრობლემა. მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით ტელე და პროსტო მაყურებლებო, პროსტო რაია, იცი? ეს არის ჩვენი საიუბილეო. რა თქმა უნდა. უკვე 47 იქნება ეს. დამგვალებული გადაცემა. დამგვალებული 47 ლუწი. ბურთივით გადაცემა. ბურთივითა. არა, როგორ არ ეტყობა მეთევზე კაცი, აგერ ეს უკიდია. კატამარანი. კატამარანი, ისე ვერ თევზა მე კატამარანი. კატამარანი გარეშე ვერ არა, არა, შანსი არა, არა. რაზე გაწუხებთ? რაზე გაწუხებთ? რაზე ვართ მოსული? რაზე ვართ მოსული? კი გვერიდება ცოტა, მაგრამ მაგრამ უნდა გადავიღოთ ახალი ეპიზოდი. გადასაღებია. დღეს გვექნება მეგრული სამზარეულო. მეგრული სამზარეულო. დღეს გვექნება ელარჯი, მეგობრებო. თევზის ხასიათზე მე ვერ გავივლი. ხო, დღეს გვექნება ელარჯი და კიდევ გავაკეთებთ ნიგზიანი პატრიჟანი. აი, ნიგზიანი პატრიჟანი. კბილის საჩიჩკი აქ რომ წამოიღე. ეს გერმანულია, რა არ ქნა, აი ეს ბაჩოს ნაყიდია, ხო? ბაჩოს ნაყიდია. ბაჩოს ნაყიდი ანკესია, ხო? მთლად კბილის საჩიჩკნი რო იყოს, როგორ ვიტყვი? ეს მაგარია. ეს მაგარია. ეს 100 კილო გამოყვანილი. ამ ანკესზე ცუდი ვთქვალი ეს არის ამას ანკესი არ ჯობია, მე ჩვენი 47 ეპიზოდი გაგრძელებას მიუახლოვდა მეგობრებო და ჩვენი გენერალური სპონსორი არის ლიდერ სპორტი და დღეს შემოგთავაზებთ ყველაფერს, მთლიანი პაკეტი ექნება დღეს. მოდი დავიწყოთ. შენ ანკესი გაშალე და მე მანამდე რაღაცა აქ რო გემრიელად ვიყოთ, პატარა მორს ვიპოვი, იმას ვიპოვი. შენ შეშა გვჭირდება მეგობრებო დღეს. შეშას მოვიტან. ჩვენ გაზი არ გვაქვს. სამწუხაროდ და დღეს ჩვენ ვაპირებთ შეშაზე მოვამზადოთ ელარჯი, ნაღდი ყებური, ნაღდი შუაცეცხლი. კაი, დაგტოვებ ცოტა ხანი და შეშაზე გავა. კარგი, არ არის პრობლემა. სანამ ანკეს გაშლი. ცუდი არ, არაფერი არ თქვა, იცოდე. ხო. აქ ვარ და იმას მიკროფონში გავიგებ. მე მანამდე იმას ვიზამ. არაა პრობლემა. მოდი ბატონო ბარიტონი. როგორის კანი მოგიტან? შენ ხარ ბატონ ბარიტონი, სახელი გვაქვს ხარიტონი. ხარივით კაცი ვარ და მაგი. ხარივით ამოაბრუნე ის. ემასი არ ჯობია? ლუსმას დააჯდები კი მაინც. ან გალესავ, ან გადაკვნიტავ. არ მინდა რო გითხრა და ან მიწვე გალესავ, ან გადაკვნიტავ, ან რაღაცა და იქნება სხვას კი მაინც გოუსტორდები. მიწვე ახლა შენ გამიგე? მიწვე და ო ჩემთან შეჯიბრს არ გირჩევ. ამ ხარ მუცელი. შენ ჩემზე მსუქანი რო ხარ მაგის გამო ვერ მომერეები. ვერა ხო? ვერა. აი მაშინ შეწევი ზებუყენ. არა პრობლემა. მე მოვიტან კიდე შეშას. და მეგობრებო, სანამ ლაშა შეშაზეა, ჩვენ აქ ვართ. არ არის პრობლემა. ცოტა ხნის წინ ვიყავი მეგობრებო წყალში ჩასული და ახლა ამოვედი ნაბერეგ. საიდან შოულობ ასე და დრუჟბასავი დახერხეს მაგრამ მე მეტყევე ვარ ჯიმა. შენ მეტყევე ხარ ხო? შენ ლამბერი ხარ. ტყისპირელი ვარ. ხო, იმიტომ ამას შენ გბაძავ ჯერ წვერი გოუშვი, ნაჯახი მე არ მაქვს. არაა პრობლემა, ეს შენთვის მოვიტანე, ეს ჩემთვისაა. დაჯექი აბა თუ მოვიტანე შენი ტრაკის ზომა. აი დასაჯდომად ძალიან ტყეში ვარ წამოსული შეშა მოაგროვე ცეცხლი თევლია სულ დაჯდომაზე რაფერი. და მეგობრებო, ჩვენი გადაცემა გაგრძელებას მიუახლოვდა, რომელიც და მეგობრებო, ჩვენი გადაცემა გაგრძელებას მიუახლოვდა, რომელიც შეშის მომგროვებელი ხასიათის არის და მოვაგროვებთ ბევრ შეშას. დანა მასე არ მიტრიალება მე. უნდა გავაკეთო აქ რაღაცა სამფეხი ის უნდა გავაკეთო თორე ახლა. სამფეხი კი არა, ოთხფეხი წავიდა. აი თუ გინდა ტრიალე, არაა პრობლემა. თუ ასეთი მიზანი გაქვს. უყურე რა კაი თეფში ვიპოვე? უყურე რა ფერი თეფშია ვიპოვე. ხო, გურა მაშო. უყურე რა ფერი ის ნიჟარასავით იგი ვიპოვე. ნიჟარასავით არა, ის ნიჟარა. ნიჟარასავით. ასეთი ბევრი ასეთ ამოგიყვან თუ გინდა აქედან. არა ძმა ამაში ახლავე მობძებნი ნუ გინდა. ეს შევინახოთ ამაში მარილს ჩაყრი რაღაცა. არ გინდა ესე იგი. ეს თეფშია პატარა არ მინდა. არ გინდა კიდევ კარგიო. ამაში სუნელი უნდა აბრიო, პატრიჟანს სუნელი უყვარს. კაი მომეხმარე ახლა და მე მიყვარს პატრიჟანი. ის გავაკეთე. კი ახლა რაში მოგეხმარო ის მითხარ? რაში რამე გრძელი ტოტი მომიტანე რომ სამფეხი გავაკეთო. სამფეხი მაშინ მაგას ნედლი უნდა. ნედლი უნდაო, რამე მოტეხილი ტოტი იქნება ვიღაცა მაიმუნი მოტეხავდა და მოიტანე გას. და მეგობრებო, ძალიან აგთხოვთ, რო წამოხვალთ ესეთ ადგილებში, შეეშვით ისეთ საქციელებს, როგორიც არის ნაგვის დაყრა. ბუნებაში ვარ, მშვენიერი ბუნებაა და რა ვიცი, გავიხედე, გამოვიხედე ერთი 200 ბოთლი მარტო რასაც ასე უყურებ, ასე გდია. რა პონტია? სირცხვილია. გწვენოდეს, ვინც დაყარე. მერე ვაფშე სასწაული, გადაჭრილი ბოთლები? რაც უნდა ეს გადაჭრილი ბოთლები მანდა მაინც. რა ვიცი მე, რა ვიცი. ასე ხრიტამენ იქანი და თქმე ყვამს. წადი მე მომიტანე ერთი ის, რა ქვია მაგას. შეშა, გამიანგელოს და ეს. აი დედა. მე ასე გავივლი აქ და ვითომ არ გამოფჩნდები რა. არა პრობლემა. შენ ასე ატარები რომ მანქანა? ხო თავიდან. არა პრობლემა. ესა ყველაფერი ილუზიაა აი. საშემიძლია აბა მაგდენი მონტაჟი. ოპა, გავაკეთოთ სამფეხი. და მე ვარ ილუზიონი. გაიწიე? დანა კი გაქვს. დანა კი მაქვს. სამფეხს აკეთებ თუ ასე დასაყენებელს? ეს ცოტა ხანი დასაყენებელს, ო, ასე ეს აქან გადამიჯერი? ეს აქან გადამიჯერი? ცეცხლი რო დავანთოთ მეგობრებო, ეხა ამისგან გავაკეთებ აქეთ-იქით ჩავარჭობ ჯოხს, შუაზე გავდებ მესამე ჯოხს, ცეცხლს დავანთებ ქვევიდან და ჩამოვკიდებ ქვავს და კაი ელარ ჩამოზილავს აგერ ჩვენი ძმა. არა მე ამისგან გავაკეთებ. შენ შეგიძლია ღერღილი გარეცხო მანამდე? კი, აუცილებლად. კაი მე ცოტა ქვევით ვიქნები. ეს მეგობრებო იყო მოტეხილი. ჩვენ არ მოგვიჭრია. და მეგობრებო, ჩვენ ამისათვის დაგვჭირდება დაფა. ცოტა ხელი შეგიშალე მე მგონი. არა უშავს, ბევრი ხელი არ შემეშალოდა. აუ, კაი მსხვილია სიმონ, ამას სანამ გადავჭრი კი დამთავრდა ეპიზოდი. ეს არის ჩოგანე. მეგრულად ხომ ჩოგანე ქვია? ეს არის კარდილას თავი. რანაირი ტოტი მომიტანე, ვერ მოვიხერხე. მოხერხილი არა, აი ზას მოიხერხე. და აქანე მაქვს მეგობრებო. ძალიან ბევრი რაღაცეები. ეს მერე სტუმრებს რომ მივართვათ. ეს ლაშას კი აქვს დანა, მაგრამ მე ეს დანა წამოვიღე მაინც სახლისგან. წამოვიღე ყველი. ჩემი ოჯახის ყველი. წამოვიღე სუნელები, ხახვი, ნიორი, მეც არაფერს არ ვუშობდით ჩვენ. წამოვიღე ამნაირი გობი. წამოვიღე ნიგოზი უკვე წინასწარ გატარებული. დანა უკვე წამოვიღე. ეს ხოშიანია, აქ დავცეთ ცეცხლი, ხო სადღაც? აქ თუ აქ? ჰა? ხოშიანია ეს ეს ხო, რა ვიცი, მე იმას აუ მეორე მოგვს ამნაირი. არა პრობლემა. არა ხო? არა პრობლემა. და წამოვიღე ტაფე, მე მგონი ვფიქრობ ეს საკმარისი არის. ეს ცოტა პატარა რო გამოვაჯიმა. დააგრძელე, რაც ხა ენა გაქვს დაგრძელებული, რო გიყურებ და ამას ვერ აგრძელებ. ჰა ეს? არა, მანერვიულო, იცოდე. ეს ეყოფა ეს. აქამდე გადაჭირი. ეს აქამდე ხო? არა პრობლემა. აა, ასე ამაზე გავაკეთოთ. ან და ის ჩამოვწიოთ მე ეს. სო, არა პრობლემა. არა, ხო პრობლემა. კიდევ კარგი რომ პრობლემა იყო მეგონა. და ეს არის მეგობრებო კარდილა, ჩუანე. ეს ჩუანე გამოგვიგზავნა სერიალის პერსონაჟი ხუანე. ახლა რა გავაკეთო პირველ მე ის მითხარ. ღერღილი გავრეცხი. ღერღილი გარეცხი. ხო, დაღერღილი. დაღერღილია. და მეგობრებო, ახლა მოვიტან ღერღილს. წავიდა. ეს მოვაცილოთ ეტიკეტი. თუ ვინ გვიყურებს მაინც ჩვენ? ვაჩინ არა არა არ ნერვიულო, არ ნერვიულო ჩემ ჭკვიანი. თუ დაგვასპონსორებ? არა პრობლემა. მე მთლიანად გამოვაჩენ. მე მთლიანად გამოვაჩენ, თორე ისე რა პონტში თქვა ბაკურიანის წყალი როა, მაგრამ რო იცოდეს ისე ბაკურიანის წყალია. აჰა. ნაგავს სხვას ვეცინი მე ამაზე და ეს ნაგავი არ არის, ეს არის ბუნების ნაწილი ჯიმ. არა, მაგაზე არა, ის ჩავიდე ნაგავს სხვას ვეცინი, ეს იმას არა, იმას გავუთლი, მაგრამ როგორც ასეთი მშვენიერია, ხო, ამაზე გაიდება ცოტა არაპროპორციულია, მაგრამ რა. გაიდო. ყველაფერს აქვს თავისი უკუ, ძმა. კი, უკანასკნელი ხო არის? აქვს წინასკნელი. კი. გვერდსკნელიც არის. და ქვესკნელიც არის. ქვესკნელიც არის. ამით დაამტკიცეს მეგობრებო მეცნიერებმა, რომ ქართველებს სამყაროს აგებულებაზე ქონდათ წარმოდგენა ისეთი, როგორიც გვაქვს ახლა. ანუ გამიგზელე ერთი კარგად გადაცემა. ანუ ახლა და მეგობრებო, ჩვენი გადაქცემა გაგრძელებას მიუახლოვდა, რომლის სპონსორია. ჩვენი გადაქცევა. ჩვენი გადაქცევა, მეგობრებო, გადაქცევა, ეგ ჩვენი და მეგობრებო, ჩვენი გადაქცევა გაგრძელებას მიუახლოვდა, რომლის სპონსორია ლიდერსპორტი, რომლის გულხმარე სპონსორია ლიდერსპორტი, რომლის გულხმარე მაყურებლები ხართ თქვენ და ჩვენ ვაკეთებთ თქვენთვის ელარჯიშს, ვინც მოგვისწრებს, ვინც არა და აქაც არ ვართ ნაკლები, ასეც შევჭამთ. ახლა რა ვგენი ჩვენ? ლაშამ გათალა ის გამწოთო ჭიჭე. გავთალე, მაგრამ არა, რას მიგავს ხელი, უყურეთ. და მეგობრებო, რაღაცა დანა შევიძინე და რა ვიცი, არაფერი ეს არ ყოფილა. მე თქვი ასე თავიდან ხელში კარგად ჯდებოდა, მაგრამ ასე სამუშაოდ რა ვიცი, საშინელებაა რა. არ ურჩევ. არ ურჩევ არავის, რომ ეს დანა იყიდოს. მე ვურჩევ მაგალითად. იმიტომ მიხვდება რომ არ არის დანა ცუდია და არ იყიდის მე. რატო კაცო სხვის შეცდომაზე ისწავლოს იმ კაცმა რატო უნდა? ხო, პირდაპირ არ იყიდოთ მეგობრებო დანა. ხმალი ვიყიდოთ მეგობრებო, ხმალი ვიყიდოთ, შემოვახსოვოთ საქართველოს ქარქაში. დღეს რაღაცა სიმღერების ტალღაზე ვარ, იმიტომ დღეს კარგად გამომდის სიმღერა. დღე, იმიტომ დღეს ისა რა ქვია 12 თებერვალია გუდუ. 12 თებერვალია დღეს აწ განსვენებული ბაბუა ჩემის დაბადების დღეა. მართლა? მილოცავ? თათან იზიარებ? არა. ხო გაიზიარე დღეს იყავი შენ მოსული? კი. ჩვენ მეგობრები ყველა. რა ვიცი, მოვიგონიებ თქვა ვიფიქრე. მოიგონიე რა? არაა პრობლემა. შენ რა გონია ძმა, ასეთ სიტუაციებში ყოველთვის მზად ვარ. მოიცადე? ახლა რაყი არ მანახო აგან. ა? ჩემი ცხოვრება. როდის იყო მე ისე დავდიოდი გა სათევზაოდ. ეს რამ გამახსენა ახლა, ა კიდევ კაი. შენ კიდე კაი მოვიტყუე მეგობრებო, თორემ რას დამალევინებდა ეს? მოიგონე ბაბუო. აცხონოს ღმერთო. აცხონოს. სანდერი. იადაბარდი, იადაყვაბილი. ეს არაყი არაა ბიჭო. აბა რა? ეს ის არის მარტინი. მარტინი არა, ეგია კიდე. რა ქვია მაგას ენრიკე. ესა ჯინი. ჯინიო, ჯინი. ჯინია. ჩამწვა. საში კარგა რომ მქონდეს. ჯინიც არა, ეს ვისკია ჯიმა. ვისკიაო, არაყი არა ხომ გამოვიტანე? არაყი არა, მაგრამ რა. არაყზე მე მიჩვეული. სონა იყოს ბაბუი ეს. ამენ. გამინათლიე ბაბუი. ჩემი ძმაკაცის ბაბუი ღმერთო. გამინათლიე. ახლა რა ვშვებით ჩვენ? რა მეტანია ის გითხარიო? ამას კიდე არაყი ჯობია ეგრე რა მომყიდენ. და მეგობრებო, აბა ელარჟი უნდა გავაკეთო მეგობრებო. ვისაც გიყვართ ტყეში სიარული, გადაიყვარეთ. ვინც ხმარობთ დანებს, მირჩიეთ ერთი როგორი დანა შევიძინო. არა, როგორი შევიძინო, კი ვიცი, სად შევიძინო ის არ ვიცი და მირჩიეთ კაი დანების მაღაზია. კაი დანა რო ვიყიდო, სად ვიყიდი? მე არ ვხმარობ, მაგრამ არა, ეს კაი დანების მაღაზია ყველგანაა, მაგრამ ცოტა ფართო არჩევანი რო აი ისეთი, თვალს წყალს დაალევინებ, საუკეთესოს აარჩევ. ჩემი ძმაკაცი ხმარულობს ამ დანებს. დამტანჯა ამან ძმა. ჩემი ძმაკაცი ხმარულობს ამ დანებს და იმას მივცემ, არაა პრობლემა. ხრავს, მე ვხმრავ დანას. დანას ვხრავ. ხან ხმანულობს მე რა, ხმალულობს. ხმალის პონჩი. აა უყურე, აფეა რო აქ ის. ხო, აფეა კბილები ხო, აფეა კბილები რო გაკეთებული, რატო ეგ იცი? გავხარ? დი, რუსულად აწერია. არ გაჭრის, конечно. ჩვენ შეგვიძლია ჯერ ადუღოთ ღერღილი. მერე ერთ კაი მომენტში გადმოვდგათ, გავაკეთოთ ბადრი. ეს რაც მინდა ჯერ, გას. გავაკეთოთ ბადრი. აი შენი სამომავლო გეგმა მოუყევი ჯიმა, რა ვიცი. აბა გუგუნება ხა ცე. მე ძალიან მიყვარს პატრიჟანი. ავდექი და წამოვედი. ერთ დღეს ახალი წელია ბიჭო, ახალი წელია და პატრიჟანს ვაკეთებ. მერე? მე გავაკეთებ, მოვიდა ახალ წელს დავჯექით წამეთ. ჩვენივრად. კაკრას კაი დროს მოყევი, ეს ამბავი კოცონთან მოსაყოლია. ხო. სანთებელა. შენ რა იმწეველი ხარ? ეს არის ასანთებელა. ვითომ აფხაზები ვართ ათელო და ეგენი. ვითომ რა ეგ მე აფხაზეთიდან ვარ. ვიღაცები რომ მივიდნენ იქ და აფხაზი ვარო რო იძახიან, ვაფშე რო არ არიან ისეთი, მე დავიძახებ კი მაინც მე ქე მაინც ვარ. არ ჯობია? და მეგობრებო, ჩვენი პატრიჟანი ასე გამოიყურება. ახლა ამას გადაიკიდება. შენ შეგიძლია ცოტა იქით იმუშაო იმ სკამზე, ჯიმა, ცეცხლა მიმიშვი. ასე მარტივად ცეცხლი ჩემ ცხოვრებაში არ დამინთია ძმა, ერთი სანთებელად ავანთედავსო, აინთო, ა? ქერცხებს გიწყობს ნანასა, ზღაპარს გიამბობს ნაკვერჩხალი. რეპერს არ ვგავარ ესე? ტახა ხარ შენ? ტახა ვარ, მე ვარ ტახი. შენ იყავი კახი. კასაზე? არა, ეს მოვკვტარ გაჭირვებული. მაგია მკვტარი და შენ ვარ ცოცხალი. სიყვარული მიდის, სიყვარული მოდის, სიყვარული ხან იქ არის, ხან აქ არის. ბიჭო ის გაიწიე რომ მიასამის კურთა გიჯანს. ქალის კურთა გიჯანს. და მეგობრებო, ის მონტაჟია შესულება. და მეგობრებო, ლაშას უყვარს კაი კურთა რო აცვი ესეთი გოგოები. ხო? ო. ლამაზი. წითელი. წითელი. შენ ნუ გადაგდის ეხა ზედმეტობაში მიხედე იმათ იქ. ის ცეცხლ დაანთებ მერე შევწვავთ ჩვენ იმათ. არა არის პრობლემა. ჩვენ შეგვიძლია მოამზადოთ ახლა რასაც ბადრიჯანს უნდა გადაუსვათ ნიგოზი და ეგ. ხახვის დავჭრი მე? ცოტა აქეთ დაგენ, კაი მერე გამოვწიო. სად? შუასკენ. ასე? არა, აქ. იქ ქვაბი ხომ უნდა ჩამოვკიდოთ? კარდილია. არა. კარდილია. იქნება ხო? ვაიმე როგორ გაზრდილია. ამ დილით არ იყო ამნაირი ამ კარდილია. ვაიმე როგორ გაზრდილია. არ იყო ეს ამნაირი ამ დილია. შენ ასაკძალი გაქვს სიმღერა. ხო. აუკრძალავი. გაწიე კვამლი ერთ წუთს და მეგობრებო, ჩვენ გევიხსენით Facebook-ს. ობიექტი გავხსენით. ობიექტი გავხსენით Facebook-ში მეგობრებო და დაგვალაიქეთ, დაგვასაბსკრაიბეთ და არის ღილაკი და ცუდი კომენტარები არ დაწეროთ. აქ ამონათდება. სათხოვრად გთხოვთ. ნუ გამხდით მათხოვრად გთხოვთ. და ტელე და პროსტო მაყურებლებო ჩვენი გადაცემა. მაინცა უხერხულია ფეხზე წამოვუდგეთ. ხო რა ი. და ტელე და პროსტო მაყურებლებო და ტელე და პროსტო მაყურებლებო ჩვენ უკვე ცოტა შავთვერი. კარგად, კარგად, თორე დაგარტყამ ამას მუცელში. და ტელე და პროსტო მაყურებლებო ჩვენ გამომიდე ფაშვის. ახლა რა არის ეგ? კიდევ დავიდან? თავიდან თქვი ერთი კარგად რაც უნდა დარჩეს. ტელე და პროსტო მაყურებლებო ჩვენი გადაცემა გაგრძელებას მიუახლოვდა ჩვენი სპონსორია ზრდა სპორტი. აგერ უკვე ადუღდა ღერღილი, ლაშამ ეგერ უკვე ღერღილი ადუღდაო. არ ქვია მაგას ღერღილი. არ თალიაო, წყალი ადუღდა. წყალი ადუღდა და ღერღილი. ასეთი რაღაცები შემახსენე, გაქვს მე შენ უფლება გაქვს შენ მე კი მე კი. კაცად დაგაყენე. ხო. რისთვის არა აბა მე? ახლა ფეხზე ვდგავარ ჯერ. აგერ ადუღდა ღერღილიანი წყალი. ცოტა ღვინავ რა, მამატი. მიდი, მიდი, არა პრობლემა. ეგერ ლაშამ დამიჭრა ხახვი. იუმორში გაგიტარებ ამ ყველაფერს. კი, იუმორში გამიტარე. და ახლა რა დაგვჟენია ჩვენ შევწვავთ ხო უკვე გადავაწიეთ იქ ცოტა კარდილია. ახლა შევწვავთ პატრიჟანის. იბნევი ჯიმა, იბნევი. და მერე გავაკეთებთ ელარჯის. ელარჯს. მე რა გავაკეთო? ხახვი დავჭერი? კარგი ბიჭი ხარ. რა დავჭრა კიდე? მეტი არაფერი არ დაჭრა. დამაჭრევინე რა. მეტი არავინ არ დაჭრა. დამაჭრევინე რა. მე მაინც არავის დაჭირდება და დაჭერ ის კარგია. ცქნა და ვცქნა? ცქნე და ცქნე. არაა პრობლემა. ცქნა და ცქნა, ო. დაანონსე ახლა რამდენ ხანში იქნება ელარჯი, ელოდება აქა ხალხი. როგორც კი პატრიჟანი და ეგრევე. რამდენი უნდა ამას? წყალი ხო არ ჩავამატოთ? არა. თუ გინდა წყლად ჩავიქცევი ამაში. არა, ნუ ჩაიქცევი. ეს ცეცხლი არ ყოფნის ბიჭო მიაშველი. არა, ლაშა, არა, გთხოვ რა. ის დუღს სიგანე და იდუღოს იმან მისთვის. ჩვენ ჩვენთვის ვიდუღოთ. და მეგობრებო, ჩვენ ვაპირებთ ხშირად წამოსვლას და ვინმე თუ იცით ასეთი კომპანიები, რომლებიც აგერ ასე ვწვალობთ, გამოგვიგზავნოს კაი ტაფ. კაი ტაფი. გლინის ტაფა რო წამოიღე ტყეში. მეტი რაც გამომატანეს ის წამოვიღე. კიდე მატან ვაფშე სხვებს მაგრებს დიდებს, მაგრამ არ ამის გაბარიტი გაქვს. ამის გაბარიტი მაქვს. აი, ავი მარილი დამაყრევინა, არ არა, მოდი, მოდი. სო. სო. ჩხუპი არა. ჩხუპი ეგერ ამგეს დავცხოთ რა, სპორტსმენები ვინზე ნაკლებია. შენ რა გაგიხარდება ახლა ვინ დაგვასპონსოროს, რა გაკლია? მოდი აქ და მოდი. მე რომ მაკლია ესეთი ვერ დაგვასპონსორებს ჩვენ. ჯერ რაღა, უნდა დაგვასპონსოროს მაშინ დანტისტებმა. რატო შევეცი ამ შენ ორ ტკბილს რა? არ ვიცი, თითქოს ჯერ არ გაკლდეს უფრო მეტი. და მეგობრებო, ვინმე კაი დანტისტი არ ხართ, რამე კომპანია დაგვასპონსორეთ, ერთი ტკბილი მაქვს გასაკეთებელი ორი ცალი. ო, მარილი მომერ. ეს ორია, ეს კაი რა. მეყოფ ეს. ეს ერთი ნამცეცი. მიდი ნუ თამაშობ, არ უყვეს საჭმელს ამაში. ივარგებ, საელარჟოდ. ხო ხედავ? ჭრაჭუნებს. ჭრაჭუნებს. ჭამა მიყვარს, კვილეს გაგაჭუნებაო. თუ არ მიყვარს სიმღერა მე დღეს. და მეგობრებო, ჩვენი გადაცემა ეს დანა დავმალოთ ალბათ. და მეგობრებო, ჩვენ ასე კი ნახამ გულში ვიტაკე, კაროჩე ეს კიდე კაი აქ მხარეს არ მაქვს გული. და მეგობრებო, ჩვენი გადაცემა გაგრძელებას მიუახლოვდა, რომელიც უხარვეზოთ, რომელიც სპონსორი არის ლიდერ სპორტი, ჩვენი შეგვიძინა ასეთი ყველი ჩემი ოჯახის ყველი და ახლა გავაკეთებთ ელარჟის. პიარი მოვიდა, მოგიყვანა ყველი. პიარი მომივიდა. და აგერ სანამ ლუკა ყველს ჩაჭრის, კი ნახეთ მეგობრებო, როგორი ის შევკმაზეთ, რა ქვია მაგას, ბადრიჯანი, მისი ნიგვზით, მისი ყველაფრი და დამიდევი ეს იქით. ახლა ელარჯსაც ამოვიყვან და გაჭმევთ. დამიკავე ეს. მიდი ჯიმ. არა პრობლემა, ყველი არ დააკლო. გავუშვი და აი ასე. წავიდა. ეს უნდა თლა. თლად უნდა თლა. აი ასე. მიდი. ხო, ეს რა იქნება? ეს იქნება ელარჯი ძმა. არა ეს გაიხარე ჯიმა ეს ვიცი. გაუშვა. დაიწყო. ეს ოჯახის პარკია. რამდენი ხანი დარჩა ახლა ამას? ამას დარჩა 5 წუთი. ბევრი რო არ ვიწვალო. 5 წუთი მეგობრებო და ფსო, იქნება ყველაფერი. მიკავე ეს. ასე. ცოტა სევდიანად ვგრძნობ თავს. რატო? იმიტომ მკვამლი. არა პრობლემა. აი ასე. არ გადმოგივარდეს ყველი, არ გამაგიჟო. ამას რა ქვია, იცი, მეგრული ლექსი არის. შა მანტუმფერე დარჯის ყვალი დედმუფაჩიმას. მოდისო რა. მე კი ვიცი მე რას ვასწავლი ხალხს ასწავლი თორემ მე ვასწავლი მეგრულს. ხო. მე ვიცი ჯიმა და მაგიტო. აი ასე. კითხე ამასო მეურთო. ხო მეურთო. უდეშა. უდეშა. მითხარი ამა მუშენო. მუშენ. ხეჩხო თუშე. გაიღარე. ყველაფერი ვიცი. რაცა საჭირო. დაშვებიო მიხარი მეგრულად? უსვართ უკ? კი ვარ. ჯიგარი კაცი ხარ. აბა წავიდა ახლა მთავარი. აუ ეს იქნება რაღაცა ჩეთი ძმა. და მეგობრებო, ჩვენ ვამზადებთ ჩეთს. მოიკითხე შეყვარებულ? მოვიკითხავ ჩემ შეყვარებულს. მარის. მარის. არის? არის კი იჯიო. ნამეტანის კლასკლად დავწერე. რაღაცას ვერ აკეთებ სწორად მე მგონი. ყველი აქვს ბევრი. კაია მერე მიდი. ყველი რო აქვს ცოტა ისაა პრობლემა თორე. ბევრი ყველი არაა პრობლემა. და მეგობრებო, ამასობაში არ დაგავიწყდეთ, რომ ჩვენი Facebook-ის გვერდზეც გამოგვიწეროთ. გავიხსენით უკვე მეორეჯერ გეუბნებით. და მესამეჯერ არ გამიხტეს ეს. არ მაგმემინოთ მესამეჯერ. ასეთი გაწყობს? მიდი, კარგად უნდა მაგას, კარგად. აა, ყველები ყი, აგერ ყველები. ეს მართლა მაგარი გამოვა. აჯიმა. აა. ცოტა უნდა. ხო გინდოდა ცეცხლი? ეხა უკვე რა ვქნა? ცეცხლი? დავა. ცეცხლი თუ მინდოდა? ო! გერა აჯიმა. ვარდებოდა მეგონა. ხო. ცეცხლზევე ხო არ უნდა ამ ყველაფრის გაკეთება? არ ვიცი. კი. მეტი რა უყვა, მეგობრებო. და ასეთი ამბავი მეგობრებო, გავედით უკვე ფინიში ჩაზრილა ჩვენმა ძმამ და და ტელე და დანარჩენს გადავაბარებ ყველაფერს და იტყვის თვითონ რა მდგომარეობაში ლარჯი, როგორ არის, რანაირად არის. და ტელე და პროსტო მაყურებლებო ჩვენი გადაცემა რა ფერის შიშხინის ხო. და ტელე და პროსტო მაყურებლებო ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულისკენ არის დაძრული, რომელიც ელარჯი გაკეთებულია. მაღალზე გავჭრელოთ, მაღალზე. ამოწიე, კიდე. მაღალზე. ამოწიე, კიდე. ეუყურე. კიდე აწიე, ხო, აფერა რო იჭიმება. ასე მეგობრებო, არა უშავს მთლად ცამდე თუ არ მიდის, ყველი აქვს ბევრი და დაამძიმა ყველმა და იმიტომ არ მიდის. მაგარია ძმა, ხო შენი ამას კაცის შვილი ვერ მეტყვის, მე ცუდია. დავაი, დეიკავე პატრიჟანი, ევიღოთ. თომ დაძნება. მე მანამდე დავადობ ღომის. არა პრობლემა, ორი ჭიქა გვინდა და დალოცოთ ახლა გამომწერები. არა პრობლემა, აგერ მე ტაბაკი არ გვაქვს მეგობრებო, როგორც ამას ეკადრება, მაგრამ აგერ დაფა გვაქვს და დაფაც ტაბაკია. აი ასე. აუ რა კაია. ისა გადამიდვა. გადაგიდო გამ. აქ რო დაგიდო? დამიდო. წელზე დაგადო, მოხრილი თუ იქნები აი ხან. არ იფიქროთ მეგობრებო რომ თეფშები არ გვაქვს. ყეში ასე უნდა. ყეში ასე უნდა. აი ეს მეგობრებს. ცოტა თევზებს მივცეთ ახლა. რა შვები ბიჭო? ნამცერცი გადავარ. გააკეთა რა შეიძლება. შენ კი გქონდა ლარჯი ვისროლე იმაში რა ქვია. იგი გონი ვარ ურჯულ ობლია. გივი მგონი ხარ. გივი ვარ. გივი ხარ შენ. ჩვენ ვართ გივი, ჩვენ ვართ ის გივი, ო, ორივე გივი. ჩვენ ის გივი რო ვართ. შენ გივი ხარ, მე გივიკო. ვედა ჯანგარი. ხო, რასაი ვარსკვლავი მანათეს მე მგონი მზეა. აუ, ამან ხო ჩავიდა. ასე გავიკეთო ერთი გამერჭო თირკმელში და ასე რო დავჯდე რა უჭირს? როგორც გინდა ესე დაჯექი, არაფერი არ უჭირს. თუ ჩანს ეს მეგობრებო, ჩვენი ღომი ისე, ჩვენი ელარჯი და ასეთი ამბავი გამოგვივიდა. მოდი ერთი ახლო და მანახო. მოდი ამას ახლო და მანახო. ჩანგარი გაწიე. ასეთი ამბავი გამოგვივიდა. მისი ბადრიჯანი, მისი ელარჯი და შენი ჩანგარი. და ახლა ჩვენ ვიცით. ჩვენ ვიცით და ჩვენმა ბიჭობამაო. ეს როგორ უნდა რაც ხარ, რა ვიცი მე, რაც ხარ, რიჩაგები უყენია. იტყობა შენ რო არ ხარ. ნამდვილი? ნამდვილი. ტუფტა ხარ რა? ტუფტა ვარ რა. ეს მე. ესეც მე. არა, გეღადა, გეღადა. ბიჭო, ჯიგა, აბა, დამილოცე ერთ გამომწერები. დავლოცავ გამომწერებს მეგობრებო, დიდი ხარ თუ პატარა, ქალი ხარ თუ კაცი ხარ. აუ რა მთვარეა გახედე. გოგოები, ჩემი დედას ვიცავა რა ძმაო მთვარე. გაუმარჯოს მთვარეს, რომელიც გზას გაუნათებს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს, რომელიც იმ მთვარეს მოდი ეს იმ მთვარეს გაუმარჯოს, რომელიც დაჭრილ მეგობრის საშველად წასულ მეგობარს გზას გაუნათებს. არაა პრობლემა. მოდი ეს იმ გამომწერს გაუმარჯოს, რომელიც უყურებს და ლაიქს დააჭირავს. მოდი ეს იმ გამომწერს გაუმარჯოს, რომელიც ამ ვიდეოს შაჰყედავს და იტყვის, ვა რა კარგი ხალხი. ყოფილა. ყოფილა. მოდი იმ მთვარეს გაუმარჯოს, რომელიც რო ცივია და ჩვენთვის გათბება. ჩვენთვის გათბება. ჩვენი შემხედვარი მოთბება. შენ სიტყვებმა მე გამათბობ, მთვარეს ვერ გაათბობს. გაგიმარჯოთ მეგობრებო, გამომწერებს გაუმარჯოს, ჩვენ მაყურებლებს გაუმარჯოს და ვისაც არ გაქვთ ახლა გამოიწერეთ, თუ გინდა დალოცვაში მონაწილეობა მიიღოთ, დალოცვილები იყოთ და ასე გაგიმარჯოთ თქვენ და კარგად ვიყოთ, მაგრად ვიყოთ. გვესვას გვეჭამოს. ერთმანეთი არ დაგვეჭამოს. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, ჩვენი სპონსორია ლიდერსპორტი. გამოგვიწერეთ, დაგვასაბსკრაიბეთ, ზარის ღილაკი და კარგად იყავით. გაგიმარჯოთ. ჩვენ გამომწერებს. დაგილოცავ გამომწერებს.